ამ ვიდეოში ვნახავთ, როგორ გავაკეთოთ ელექტრონული კითხვარი Google Forms-ის გამოყენებით. იქნება ვიდეოების სერია სხვადასხვა საკითხებზე და links დავდებ ამ ვიდეოზე, ასევე ქვემოთ ვიდეოს აღწერაში. დავიწყოთ. შევიდეთ Drive-ზე და შევქნათ საქაღალდე. თქვათ იყოს. ახლა ამ საქაღალდეში შევქნათ Google Forms-ის დოკუმენტი. შეგვიძლია დავაწყოთ მარჯვენა ღილაკით და აქედან. შევაშიოთ Google Form-ი. ან დავაჭიროთ აქ ახალი, მერე მეტი და Google Forms. ჩვენ დღეს ზოგადად მივიხილავთ ამ პროგრამას და ასევე ვნახავთ რამდენიმე ძირითად კითხვას, როგორ იქმნება. მოდეთ პირველ რიგში მივცეთ სათაური. კითხავს ბევრი ფუნქცია აქვს, მაგრამ ამას დღეს არ ვნახავთ, ჯერ ჩავკეცოთ. და შევხედოთ ამ ოთხილაკს. ახლა ჩვენ ვართ კითხვის რედაქტირების გვერდზე, სადაც იქმნება ეს კითხვარი. აქ რომ დავაჭიროთ, შეგვიძლია შევცვალოთ კითხვის დიზაინი. მარჯვენა მხარეს არის მზა ვარიანტები. შეგვიძლია დაერჩოთ რომელიც გინდათ. და ასე რომელსაც აერჩებთ, შეგვიძლია შევცვალოთ დეტალები. მაგალითად, შევცვალოთ ძირითადი სურათი. აერჩიოთ არსებული სურათებიდან. აწვითოთ კომპიუტერიდან, Google-ის ანგარიშიდან ან Google Drive-იდან. უბრალოდ აწვითოთ ეს სურათი. დანარჩენ ფუნქციებს არ ვნახავთ, იმიტომ რომ ეს არის უფრო დიზაინის და გემოვნების საკითხი. ნახოთ უფრო ტექნიკური და პრაქტიკული ფუნქციები. შემდეგი არის პასუხები, ამასაც ნახავთ შემდეგ ვიდეოში უფრო დეტალურად. აქ ირჩევთ სად შეინახოს კითხვისგან მიღებული პასუხები. და ბოლოს არის იმის ნახოთ, როგორ გამოიყურება კითხვა. ჯერჯერობით ეს და აქვე აღნიშნავ, რომ ეს ღილაკი ზედა მარჯვენა კუთხეში ჩანს მარტო თქვენთვის, ვინც არის კითხვის პატრონი, ასე ვთქვათ, და რესპონდენტებისთვის, მოსწავლეებისთვის ნაჩვენები იქნება მხოლოდ ეს ნაწილი ამ ღილაკის გარეშე. ახლა დაუბრუნდეთ კითხვის რედაქტირებას. აქ არის ჩვენი სათაური. აქ წერთ აღწერას. დამატებით ინფორმაციას, რაც გსურთ, რომ მოსწავლე მიცოდეს კითხვის შესახებ. აქ არის გახსნილი ერთ-ერთი კითხვის რედაქტორი, ჯერჯერობით დავშალოთ ეს. მე დავამატებთ. მაგრამდე მოდით ნახოთ ეს სამი ზოგადი კატეგორია. ხო? სულ ზევით არის მთლიანი კითხვის პარამეტრები და არის სამი პუნქტი. ამას თუ მონიშნავთ, ვინც ავსებს კითხვას, შეძლებს რომ ნახოს რამდენი აქვს დარჩენილი გვერდების მიხედვით. და თუ ამას მონიშნავთ, იმისთვის რომ კითხვარი შეავსოთ, რესპონდენტს უნდა კონდეს Google-ის ანგარიში და შეძლებს მხოლოდ ერთხელ შევსებას კითხვის. მოდით ეს მოხსნათ. და მესამე ეს არის კითხების თანმიმდევრობის არევა. ამას თუ მონიშნავთ, ჩვენი კითხვები, რომელსაც დავამატებთ ახლა, ყოველ ჯერზე, როდესაც მოსწავლე გახსნის ამ კითხვას, ხო? მისთვის კითხვების თანმიმდევრობა იქნება სხვადასხვა და ასე იქნება ყველა მოსწავლისთვის. თუნდაც ერთი და იგივე მოსწავლისთვის, თქვა თუ რამდენჯერმე შეავსებს ამ კითხვას, ყოველ ჯერზე თანმიმდევრობა იქნება სხვადასხვა. და ბოლოს არის თუ რას ხედავს მოსწავლე, როდესაც ჩააბარებს, ასე ვთქვათ, გამოაგზავნის პასუხს. აქ შეიძლება დაწეროთ შემაჯამებელი ტექსტი სიტყვაზე. ესე დავწეროთ. და აქაც არის სამი დამატებითი ფუნქცია. ეს იკეთება შეიძლება აქ. ამას თუ მონიშნავთ, მოსწავლე შეიძლება რომ ისევ შეავსოს კითხვარი. ანუ რაც შეავსო, ის პასუხები დაფიქსირდება და იქნება ღილაკი, რომელზეც რო დააჭერს, გაიხსნება ისევ ის კითხვარი და მეორეჯერ ცალკე შეინახავს თავის პასუხებს. მეორე პუნქტი თუ იქნება მონიშნული, გაცემული პასუხების, ასე თქვა, შეჯამებული ვარიანტი გრაფიკებით, რაც იქნება, ამის ნახვა შეძლებს ყველა, ამიტომ გაითვალისწინეთ, თუ კითხვარიც იღებთ კონფიდენციალურ ინფორმაციას, ეს პუნქტი არ უნდა იყოს მონიშნული. ან ამ ჯერზე დავწეროთ ესე მონიშნული, ხო? და ბოლოს არის პუნქტი შეძლოს თუ არა რესპონდენტს, მოსწავლეს, რომ დაუბრუნდეს თავის შევსებულ კითხვას და შეცვალოს იქ პასუხები. ახლა ეს მესამე და პირველი რაღაცით გავს ერთმანეთს, მაგრამ განსხვავებულია, ანუ პირველ შემთხვევაში მოსწავლე შეუძლია იგივე კითხვის სხვა ვარიანტი შეავსოს. და მესამე შემთხვევაში მას შეუძლია რომ პირველ ჯერაც შეავსო, ხო, იმ ვარიანტს დაუბრუნდეს და იქ გააკეთოს ცვლილებები. ახლა ეს რაც შეეხება ზოგად პარამეტრებს,
ახლა დავამატოთ პირველი კითხვა. შევდივართ აქ და პირველი კითხვა არის ტექსტური. აქ ვწერთ კითხვას, დავწერ პირობითად. კითხვის აღწერა. და აქედანაც შეგვიძლია შევცვალოთ რა ტიპის არის ეს კითხვა. დავწერ ტექსტი. და ეს არის როგორც დაიწერება პასუხები. კითხვის სხვადასხვა ტიპებს აქ დამატებითი პარამეტრები, ამას ახლა არ განვიხილავთ, იქნება ცალკე ვიდეო, სადაც უფრო დეტალურად განვიხილავთ ამ საკითხებს, დღეს უფრო ზოგადი საუბარი გვაქვს. და ეს ბოლო პუნქტი, ამას თუ მონიშნავთ, ეს კითხვა იქნება სავალდებულო. ანუ თუ ამ კითხვაზე არ უპასუხებს, ვერ შეძლებს რომ გამოაგზავნოს პასუხები. ჯერჯერობით მოხსნათ და დავაჭიროთ თან. შეიქმნა პირველი კითხვა, ნახოთ როგორ გამოიყურება. ეს ჩვენი კითხვა, აღწერა და აქტერს თავის პასუხს. ეს რო ყოფილიყო სავალდებულო, მოდი შევცვალოთ, ნახოთ როგორ იქნება ეს. თქვათ არის სავალდებულო. ახლა ეს გადმოვირთოთ და აქ გამოჩნდა ესეთი წითელი ასტერიქსი. და თუ ცდი ჩაბარებას ისე რომ პასუხი არ მიწერია, გააცხადეთ თითქოს რომ ეს აქ უნდა დაიწეროს პასუხი. მოხსნას და ნახოთ შემდეგი ტიპის კითხვა. მეორეც არის ტექსტური პასუხი, აქაც ვწერთ. პირობითად. განსხვავებით წინა კითხვისგან, აქ შეიძლება უფრო მეტი ინფორმაციის დაწერა, თქვა თუ გსურთ მოსწავლის ბიოგრაფიის თუ სხვა ესეთი გრძელი ინფორმაცია მიიღოთ მოსწავლისგან. დავაჭიროთ და შევხედოთ შემდეგ კითხვას. აქ უკვე თქვენ თვითონ უთითებთ პასუხებს. არჩევით პასუხებს, თქვა. 1. აჭერთ შემდეგს, ის ავტომატურად იქნება და ასე შემდეგ რამდენიც გსურთ, იმდენი პასუხი შეგიძლიათ ჩამოწეროთ არჩევითი პასუხი. აქედან შეგიძლიათ დაშალოთ პასუხები, რომელიც არ გსურთ და აქედან შეგიძლიათ შეცვალოთ თანმიმდევრობა, აჭიროთ ზემოთ ან დაწიოთ ქვემოთ. დამატებით, თქვენ შეგიძლიათ შექმნათ ღია პასუხი. ამ შემთხვევაში იქნება 3 არჩევითი და 1 ღია პასუხი. დამატებით ფუნქციებში, ამას აქვს მარტივი ფუნქცია, შეგვიძლია ქვე აღვხსნათ. ამას თუ მონიშნავთ, ყოველ ჯერზე, როდესაც გაიხსნება ეს კითხვარი, ეს პასუხების თანმიმდევრობა იქნება არეული. როგორც კითხვის შემთხვევაში არეული იქნება თვითონ კითხვის თანმიმდევრობა, თქვენ შეგიძლიათ ამ ტიპის კითხვაში აურიოთ თვითონ პასუხების თანმიმდევრობა. მოდით დავაჭიროთ ტრანს და ნახოთ როგორ გამოიყურება ეს. აი როგორც ნახეთ, იმის გამო რომ თვითონ კითხვაში კითხვის თანმიმდევრობა არის არეული, მესამე აღმოჩნდა ზევით და მესამე კითხვის პასუხებიც მე ხლა არ არის არეული, ჩვენ ახლა გადმოვტვირთოთ ეს. ამ შემთხვევაში შეიცვალა თანმიმდევრობა. მესამე ავიდა ზევით და ამას გააკეთებს ყოველ ჯერზე. დაუბრუნდეთ. ჯერჯერობით ეს აქ მოხსნათ. და აქ დავთავოთ. ნახოთ შემდეგი ტიპის კითხვა. ეს კითხვა პრინციპში მსგავსია წინა ტიპის, იმის განსხვავებით, რომ აქ მოსწავლე შეუძლია რამდენიმე პასუხი მონიშნოს ერთ როგორ. ნახოთ ეს რას ნიშნავს. მესამე კითხვის შემთხვევაში მარტო ერთი პასუხი შეუძლია რომ მონიშნოს და ამ შემთხვევაში შეუძლია რამდენიმე პასუხი მონიშნოს. და ბოლოს ნახოთ ეს ვარიანტი. ამ ტიპის კითხვა გამოიყენება, როდესაც გაქვთ ბევრი არჩევითი პასუხი. და ეს პასუხები დამალულია და როდესაც მოსწავლე დააჭერს აქ, ეს პასუხები ჩამოიშლება და შეუძლია რომ აირჩიოს. ამგვრივ შეგვიძლიათ კითხვარი უფრო კომპაქტური გახადოთ, როდესაც გაქვთ ბევრი არჩევითი პასუხი. ამ ვიდეოს ამით დავამთავრებთ. ჩვენ ნახეთ ეს ძირითადი კითხვები როგორი არის, შემდეგ ვიდეოში ვნახავთ სხვა ტიპის კითხვებს და სერიის დანარჩენ ვიდეოებში უფრო დეტალურად განვიხილავთ სხვადასხვა ფუნქციებს. ვისი გაკეთება შეიძლება Google ფორმის გამოყენებით. ეს იყო სულ, მადლობა ყურადღებისთვის.